გამარჯობა, მე ვთამაშობ აი ხშირად, რავი რა, Roblox-ს, ხო და თუ გინდათ მე დავამატეთ რა, მოკლედ თუ ანუ კომენტარებში დაწერეთ, როცა დამამატებთ, გამომიგზავნეთ და მე დაგამატებთ. ანუ თუ გინდათ რაღაცა მაქვს პატარა game mode რა, აი ეხა ნახავე. ანუ აი ესე ვაკეთებ Squid Games, ოღონდ ჩემნაირს რა. ხო და არ დამისრულებია, მოდი განვახოთ. ანუ ეს არის აი სადაც გაჩნდება. ოღონდ მანდ მერე სრულები გაგებინა უნდა დავამატო, როგორც Squid Game-შია, აი. ხო აი. ჰაი და ღამეა. მოკლედ ეს არის hide and seek-ი რა. ანუ თაგია, ოღონდ ანუ როცა თაგები ხარ, მაგალითად შეხარ თაგად. აქ დაიქმნი 30-მდე და როცა მორჩები დათვლას, მერე და გათაგო. ერთიანები შეგიძლია მარტო და დაშვები, არაფერი. მოკლედ ეს არის მაპი. და ეს თუ გინდათ აქ შევფიქსირავ მაპის. აუ. აი. არის ოთხია, ოღონდ დაცული ოთახი, მაგრამ ყველა შეუძლია მოსვლა. ეს არის აი რაღაც ყუთები რო არის ხოლმე იმის რა ქვია. აი ეს ყუთები რო არის ხოლმე გარეთ დენების და რა იცი ნელი გავხადე ამაზე არ სპეციალურად აი ესე ეს ქვიშაა და ეს კიდე ყუთებია. ანუ ეს სამუშაო ისაა ოთახები, ანუ ადგილი და აი ბოლოს ეს ადგილი რა ვიცი რა არის დავამატე. ხო და მოკლედ თუ გინდათ დავამატებთ. ეხლა იუზერნეიმს გადახედავთ.